სენდვიჩ-პანელი არის ენერგოეფექტური, მსუბუქი და ცეცხლგამძლე სამშენებლო მასალა, რომელიც ძირითადად გამოიყენება სამრეწველო ობიექტების მშენებლობაში. როგორიც არის სამაცივრო და საყინულე სათავსოების, ხილის გადამამუშავებელი ქარხნების, ღვინის ქარხნების, მშრალი საწყობების და ნებისმიერი ინდუსტრიული დანიშნულების მშენებლობაში. საწყობში მუდმივად გვაქვს 10,000 კვადრატული მეტრი პანელი და სტანდარტული შეკვეთის შემთხვევაში მიწოდება განსაზღვრულია 4-5 დღის ვადით. მომხმარებლებს თავაზობთ კედლის, გადახურვისა და სამაცივრო სენდვიჩ პანელებს. ისინი ერთმანეთისგან განსხვავდება სისქით და კეხების რაოდენობით. ინდივიდუალური შეკვეთის შემთხვევაში შესაძლებელია ფერების შერჩევაც. 2019 წელს განახორციელეთ დაახლოებით 170,000 კვადრატული მეტრი სენდვიჩ პანელის იმპორტი და 2020 წელს პანდემიის მიუხედავად მოვახდინეთ 180,000 კვადრატულ მეტრზე მეტი პანელის რეალიზაცია. მისი ძირითადი უპირატესობებია: თბოიზოლაცია, ხმის იზოლაცია, მდგრადობა. პანელების ზედაპირი დამუშავებულია ანტიკოროზირებული საღებავით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აკმაყოფილებს კანონმდებლობით გათვალისწინებულ სახანძრო ნორმებს. წელს გავაფორმეთ ხელშეკრულება კიდევ 2 მწარმოებელ კომპანიასთან და ამ ეტაპზე ყავს 10 მომწოდებელი ქარხანა, რამაც საშუალება მოგვცა ინდივიდუალური შეკვეთის შემთხვევაში, რომელიც განპირობებულია პანელის ტიპის ან არასტანდარტული პარამეტრებით, მიწოდების ვადა შეგვემცირებინა 3 კვირიდან 10 დღემდე. მომხმარებლებს ასევე ვთავაზობთ პანელებისთვის საჭირო სამონტაჟო აქსესუარები, რომლის წარმოებასაც ვახორციელებთ ჩვენს ქარხანაში. დამატებითი კომფორტისთვის დავნერგეთ სერვისი და ჩვენი ტექნიკური გუნდი ახორციელებთ დამკვეთის სამშენებლო პროექტის განხილვას და ხდება ზუსტი ზომების ამოთვლა.